Madlubdat Hoizqo David Kakulia. Da, kidev ersti pirdapiri chartva Kutaisidan, romelic 2012 წლის 26 maisi gansakutrebulat khdeba. Akhal statustan ertad khalaki praktikulat ganakhlebulia. Aghdgenili istoriuli natsili da sruliat akhali administratsiuli ubani. Khval kidev erti da khalakistvis umishnovanesi movlena mokhteba pirlat Kutaisi akhal shenobashi parlamenti sheikribeba da pirls khdomas gamartavs. Rogor gamoiqureba deputatebis khdomata darbazda rogor khdeba Kutaisi 26 mais amis shesheb ukve Nata Makhviladze isaubrebs. Sătei nu schdomistui schdomata darbași, cu acuala perim zadari, zirita dat schdomata darbași dominireps ori periți, itali da tetri, cartuli droșis perepi, aris beuri sa intereso detalii, magalita deputateps, agar mouțat microponistui zirikși dvoma vinaidan, ola deputat sakutar adgilze, sakutar magidese, tamontaje bulie kneba, sakutari microponi. Asebe deputateps și uzeți, hoda sva manipulații, zgan hoțeleba, magalita online regim și canon proiectis, textis sakitua. Socadat parlamentii aris bolo șenoba, bolo obiecti im administrație. Ubnis, romis reabilitația, reconstrucția mimdinare obs Kutaisi, escansa Kutaisi, șesam șevia, magal sartuliani sahle bizgare, pasadebze vinaidan, ablis his masalit, mohta mati mopirkete bara ceheba, am sahle biz ucana pasadebze, andro istusat mimdinare obs mușaoba, tai suahlois mamaul și da suldeba. Am scăpat schiulide nu că deputate videai că vă bine. Să se sio dar bazi romosit. O să dea ușmaiz cartolic anunțe blebi. Irola cei crebe bine. Să cartu o zdrosis perepșia gădat scuatini. Scame videa magi debi. Necărțlis chizgane adam zade boli. Opoziții se da martoli gundi se duș. Erti să erto tribuna amat scobili. Situin camos listuș. Deputate bzrikșit goma agar dașcir deba. Cahmoane bise da chmis mitzamis. Autonomiuri sistema cuala parlamentars magi deze ekne ba damontaje boli. Schiulide cu tai se ekne ba xali funcția. Cu tai se ekne ba să cartolos politicuri da administ. Administrațiuli centre, განვითარებული Kutaisi, განვითარებული Imereti, Nișnaus, განვითარებულ საქართველოს. Kutaisi, ნამდვილად კიდევ უფრო მეც იმსახურებს. Kutaisi ვერ გახდება დედაქალაქი, სანდო Kutaisi არ იქნება ნორმალური წყალი, ნორმალური გზა, ნორმალური დასაქმება. Gare pasadze saboloa samushaobi am dromde mimdinareobs akhali parlamentis shenobasdan khelonuri tba da baghi gatetda. Gare mimdinareobs mosabelgatebis samushaobi sruldeba, dges sagamosvis qolaperi dasuldeba. Ara, uite, rogor tsxedat, parlamenti garedan titkmis damtavda. Ახალი პარლამენტის შენობა ესპანელმა არქიტექტორმა ალბერტო დომინგო კაბომ დააპროექტა. ამიტომ შენებლობაზე ორივე ქვეყნის სპეციალისტები მუშაობდნენ. მინისა და ლითონის კონსტრუქცია უნიკალურია ოთხმაგ მინაში, რომელიც მთელ ნაგებობას აკრავს, სრულიად ახალი სისტემაა ჩამონტაჟებული. ზამთარში მინა ავტომატურად თბება და თოვლს ადნობს. პარლამენტის შენობას ორი შესასვლელი აქვს, ერთი საზოგადოებრივი და მეორე დეპუტატებისთვის. მასში 217 კაბინეტი და 11 საკონფერენციო დარბაზია. სხდომათა დარბაზის ჭერზე კი საქართველოს რუკა ჩვენ ამ ნაგებობის ლითონის კონსტრუქცია ავაწყეთ. ეს პროექტი განსაკუთრებული და საკმაოდ რთულად განსახორციელებელია. უნიკალური შენობა, რომელიც ჩვენ დავასრულეთ, მეუბნებით თვითონ პარლამენტის შენობას, მისი კონსტრუქციული სირთულიდან გამომდინარე, გადახურვის სირთულიდან გამომდინარე. ახალი პარლამენტის შენობის დასრულებით ავტოქარხნის დასახლების რეაბილიტაციის პროექტი სრულდება. ადმინისტრაციულ უბანში, როგორც ამ ადგილს უწოდებენ, უკვე რამდენიმე თვეა მუშაობს კონტროლის პალატა. იუსტიციის სახლი, რომელიც 250 სხვადასხვა უწყების სერვის ერთ სივრცეში აერთიანებს, უკვე გაიხსნა მთავრობის სახლიც. ევროპული სტანდარტების შენობაში სამთავრობოს შეხვედრები იმართება. კეთილ მოეწყო და რეკონსტრუქცია ჩაუტარდა მიმდებარე შენობებს, მაგრამ ეს პროცესი არის შეუქცევადი. შეიძლება ითქვას, რომ ცხოვრების დონე ამაღლდა ამ უბანში. განახლებულ ავტოქარხნის დასახლებაში ახალი ასფალტის საფარიც დაიგო და წყლის სისტემის სრული რეაბილიტაციაც მოხდა. მთლიანად მოწესრიგდა არსებული შენობების იერსახე. მათ უკვე გაუკეთდა ხის ფასადები. ამჟამად მიმდინარეობს სამუშაოები შენობებში. Ის უკანა ფასადებზე, რომლებიც უახლოეს მომავალში დასრულდება. თილას რო გამოვიხედა თავი მორიეს სადღაც ღაპარში. ისეთი შენობა, ისეთი თავდადებული მუშაობა იყო, პირიქით გვეცოდებოდა, ხალხი დღე-დღე მუშაობდა და შედეგი ცახეზია. ახალ ევროპულ უბანში ყველაფერი ევროპული დიზაინით არის. განსაკუთრებით ეს შესამჩნევია მაღალსართულიანი სახლის ფასადებზე, რომლებიც მთლიანად წაბლის ხის მასალისგან მოპირკეთდა. Administrațiului უბნისგან განსხვავებით პირველადი სახე შეუნარჩუნდა რეკონსტრუქციის შემდეგ ისტორიულ შენობებს ქუთაისის ცენტრში. ცენტრალურ უბანშია ახალი შადრევანიც, რომელიც მოოქროვილი მინიატურული ქანდაკებებითაა გაკეთებული. ეს იმ ანტიკური დროის ფიგურების ასლებია, რომლებიც ქუთაისსა და მის შემოგარენში არქეოლოგიური გათხრების დროს აღმოაჩინეს. შადრევნის გარშემო მთლიანად რეაბილიტირებულია ქალაქის ცენტრალური მოედანი და ისტორიული შენობები. განახლდა ოპერის შენობა და ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრი.
მემონტის მერე ყველანაირი პირობა იმისათვის, რომ სახიობებმა შემოგონებით მაჩკუბმა კომფორტულად და რაც თავარია ნაყოფიერად გააგრძელოს თეატრში მუშაობა. ქალაქის ცენტრში გადაიტანეს ქუთაისის ისტორიული მუზეუმი. ჯერ კიდევ რამდენიმე თვისი უნიკალური ექსპონატები ყუთებში ინახებოდა. ახალ შენობაში კი სპეციალური სავენტილაციო და კლიმატ კონტროლის სისტემები დამონტაჟდა. შესანიშნავი შენობაა ჩვენს ქალაქში და ნამდვილად რომ შეფერებოდა მუზეუმს. ქუთაისის რეაბილიტაციის ფარგლებში განახლდა აღმაშენებლის პროსპექტიც. გაკეთდა 6 კილომეტრიანი ველობილიკი, განახლდა ტროტუარები, დამონტაჟდა თანამედროვე დიოდური განათება. ქუთაისი მიმზიდველი ხდება ტურისტებისთვის. ამის გამო ქალაქში სასტუმროების ქსელიც ფართოვდება. უახლოეს დღეებში ქუთაისში ორი ახალი სასტუმრო იხსნება, კიდევ რამდენიმე კი მშენებლობის პროცესშია. შეინიშნება კერძო ინვესტიციების შემოსვლა, თუმცა ეს არ არის საკმარისი და რაღაც უნდა მომავალში უფრო მეცველოდებით. განსაკუთრებით აღსანიშნავია მომრავლებული კაფეები, მომრავლებული სასტუმროების ქსელი. განახლდა ქუთაისის ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათი, თეთრი კიბი, რომელიც დღესდღეობით წყვილების ყველაზე საყვარელი ადგილი გახდა. რეაბილიტაცია ჩაუტარდა უძველეს ჯაჭვს და წითელ ხიდებსაც. არის ერთ-ერთი ისეთი ლეგენდა თუ სინამდვილე, რომ თეთრი ხიდი არის გუსტავ ეიფელის პროექტი. რადგან ის არის 19 საუკუნის ხიდი და სავარაუდოდ ეს ხიდი იყო შეკვეთილი სხვა ქალაქისთვის. ამ ეტაპზე რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს ბაგრატის ტაძარში. უკვე ამოყვანილია უძველესი ისტორიული ნაგებობის სამი თავი. დასრულებულია რკინა-ბეტონის კონსტრუქციის მშენებლობაც. ამ მოსამზადებელი სამუშაოების შემდეგ კი უკვე დასკვნითი ეტაპი, გუმბათის ყელის ამოყვანა დაიწყება. ყველა ღონისძიება, რომელიც სტარდება დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ქუთაისში, დასრულდება აქ კონცერტით. ეს ნატა მახოლაძე ქუთაისიდან, მადლობა ნატა.